ევროპული საქართველოს პრეზიდენტობის კანდიდატი დავით ბაქრაძე გორის რაიონში მავთუხლართებით გაყოფილ სოფელ ქვეში ოკუპანტების მიერ გატაცებულ სერგო დარბაიძის ოჯახში მივიდა. სერგო დარბაიძე პრეზიდენტობის კანდიდატს უყვება, რომ რუსმა ოკუპანტებმა ხეხილის საკუთარი ბაღიდან 2018 წლის 25 აპრილს გაიტაცეს. ცხინვალის იზოლატორში გადაიყვანეს, შემდეგ კი თანხის გადახდის სანაცვლოდ გაათავისუფლეს. დარბაიძე ამბობს, რომ დაკავების შიშით მას შემდეგ კუთვნილ ტერიტორიაზე ვეღარ გადის და იგივე მდგომარეობაშია მთელი სოფელი. პრეზიდენტობის კანდიდატის დავით ბაქრაძის განცხადებით, რეგიონი პრაქტიკულად დაუცველია და მთავარი ამოცანა უნდა გახდეს მოსახლეობის მშვიდობიანი ცხოვრების დაცვა. სიმართლეს ვიზგდავის დააჯერებ, ჩემ ნაკვეთიდან რომ წამიყვანდნენ. არა, კიდე თუ რა დაარღვიათო თქვენ. გადმოკვეთეთო ჩვენი საზღვარი. მაგის გულისხმობთ თქვენ უნდა დაჯარიმდეთო 2000 რუსული მონეტით. ამიტომ ხდა ევროპული საქართველოს მხრიდან პარლამენტში ოთხოზორია ტატუნაშვილის სიის და სანქციების სიის ინიცირება და ჩვენ აუცილებლად ბოლომდე მივიყვანთ ამ თემას, რომ ვერცერთმა რუსმა თანამდებობის პირმა ვერ გაბედოს მშვიდობიანი ქართველი მოსახლეობის მოტაცება და ეს უნდა იყოს მომავალი პრეზიდენტის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი. დაიცვას ჩვენი მოსახლეობის უსაფრთხოება, დაიცვას საქართველოს უსაფრთხოება და ყველაფერი გააკეთოს ჩვენს პარტნიორებთან, უცხოელ მეგობრებთან ერთად, რომ საქართველოს და ქართველების და ჩვენი მოსახლეობის უსაფრთხოება იყოს მაქსიმალურად დაცული.